ეს ბრძოლა საპირებს, მათ შორის არის კულტურისა და საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრებიც. Iberia, რომელიც ამ ეტაპზე ინტერნეტ გამოცემის სტატუსით სარგებლობს, საზოგადოებრივ მოძრაობად გარდაქმნას აპირებს და აპირებს, რომ პოლიტიკურ არენაზეც გააქტიურდეს. Მათ მხარდამჭერის იმედი აქვთ, არ ეძებენ მოკავშირეებს, დამოუკიდებლად მოქმედებას გეგმავენ, თუმცა ამბობენ, რომ ახალი წევრებისთვის მათი კარიღია. Მირიან გორგოძე მოგუყვება. საზოგადოებრივი მოძრაობა Iberia სწორედ იმიტომ შეიქმნა დღეს, რათა მოემზადოს მომავალი წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის. Programa minimumi შესასრულებლად Iberia უკვე ემზადება. Ყოფილი ელჩი საფრანგეთში მამუკა კუდავა ამბობს, რომ აქვთ ამბიცია არჩევნებში დამოუკიდებელ პოლიტიკურ მოთამაშეს წარსდგნენ. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ პარტიას უნდა ავარიდოთ თავი და რაც შეიძლება ინკლუზიური, ანუ ჩართულობის ხარისხი მეტი იყოს, რათა ყოველმა მოქალაქემ თავისი წვლილი შეიტანოს საზოგადოებრივ ცხოვრებაში. პოლიტიკური განაცხადის გაკეთებამდე საზოგადოებისთვის იმის ახსნა მოუწევთ, გაემიჯნენ თუ არა ყოფილ თანაგუნდელებს. თუმცა საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე ფიქრობს, რომ საკითხის ასე დასმა დაბალი პოლიტიკური კულტურის მაჩვენებელია. Ჩვენ არ ვაწესებთ, ასე იგი, მორი ბანალურ ტრადიციულ პოლიტიკურ პარტიას, ეს ჩვენ კაფეოდ გავაჟღერეთ. Ჩვენ პრინციპში შემოგვაქვს ნოვაცია ქართულ პოლიტიკურ რეალობაში და ასე იგი ვიწყებთ ფართომასშტაბიან ფართო საზოგადოებრივ პლატფორმაზე, ასე იგი, დაფუძნებულ საზოგადოებრივ თუმცა სახალხო მოძრაობას. სიტყვა ახალი და ეს ჩამოთვლილი ხალხი ერთად რაღაცნაირად არ მიდის, ასე თქვა. ესაა ძველი ხალხი. ასე ფიქრობენ საპარლამენტო უმრავლესობაში თავად ნაციონალური მოძრაობა დღეს ამ საკითხზე დუბს. ოპოზიციაში გადასული თავისუფალი დემოკრატები კი ივერიისა და ყოფილი მართველი პარტიის შესაძლო ალიანსზე საუბრობენ. მე მგონია, რომ ეს ადამიანები მაინც ნაციონალებთან ერთად შექმნიან კოალიციას, ასე ვხედავმე, და საზოგადოების გადასაწყვეტია დაუჭერენ ამ ადამიანებს ხარს თუ არა. პოლიტიკოსების მსგავსად პოლიტოლოგი ხათუნა ლაგაზიძეც ფიქრობს, რომ ივერიას ნაციონალური მოძრაობის ჩრდილიდან გამოსვლა გაუჭირდება, იმის მიუხედავად, რომ ორგანიზაციაში მაღალი კლასის პოლიტიკოსთა და ინტელექტუალთა გუნდი შეიკრიბა. არამარტო საზოგადოება, არამედ მთელი პოლიტიკური სპექტრი უკლებლივ შეეცდება, რომ ისინი ვერ გათავისუფლდნენ ნაციონალური წარსულისგან, იმიტომ რომ მათ გადაუკეტონ გზა ახალი პოლიტიკური მომავლისკენ. პოლიტიკოსთა და ექსპერტთა პესიმისტური პროგნოზის მიუხედავად, ივერიაში აცხადებენ, რომ პროგრამა მინიმუმის განსახორციელებლად აქტიურად იმუშავებენ და უახლოეს ხანებში საზოგადოებას პროგრამულ პრიორიტეტებსაც გააცნობენ. საზოგადოებრივი მოძრაობა ივერიას ერთ-ერთი ლიდერი გრიგოლ ვაშაძე საქართველოს საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობის, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. რეპორტაჟი, რომელიც უკვე ნახა ჩვენმა მაყურებელმა, ერთ-ერთი ექსპერტი ამბობს შემდეგი შინაარსის მოსაზრებას. ნაციონალური მოძრაობის ჩრდილიდან გამოსვლა აღნიშნულ ორგანიზაციას ყოველთვის გაუჭირდება. იცით, თქვენ ეს სიუჟეტი გადაიღეთ, როდესაც ალბათ ჩვენი საზოგადოების ერთი მეოცედი იყო ადგილზე და ისე გამოვიდა, რომ ყოფილი დიპლომატები ჭარბობდნენ, თორემ ამ საზოგადოებაში უკვე არიან გაწევრიანებული ექიმები, ადვოკატები, ფერმერები და ასე შემდეგ. შეიძლება ათეულობით პროფესიის ადამიანის ჩამოთვლა, ათასობით მომართვა გვაქვს გაწევრიანებაზე. ამიტომ ჩვენ პოლიტიკურ მომავალზე რო ღელავენ ექსპერტები და მართველი გუნდის წარმომადგენლები, ეს ნამდვილად მახარებს, ვეცდები მათ ისეთი მომავალი ვაჩვენოთ, რომ დამშვიდნენ და აღარ ინერვიულონ. გასაგებია ბატონ გრიგოლ, თუმცა მაინც ლიდერები ის ადამიანები ხართ, რომელთაც გაქვთ წარსული, მათ შორის საჯარო სამსახურში, სხვადასხვა სამინისტროებში მოღვაწეობის. მე მაინტერესებს ჩვენს რეპორტაჟში ასევე თქვენი ასეთი მოსაზრებაც იყო ამ ძალის, რომ პროგრამა მინიმუმია პარლამენტში მანდატებისთვის ბრძოლა, რა იქნება მაქსიმუმი ივერიის პროგრამა მაქსიმუმი თავრობაში მოსვლა? Ну, არც ერთი პოლიტიკური ძალა არ იქნება იმისთვის, რომ არ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში და არავინ არ ღირებულობს მონაწილეობას არჩევნებში იმისათვის, რომ არ გაიმარჯოს. მაგრამ თქვენ მინდა ერთი დეტალი დავუმატო, რომელიც ამ სიუჟეტში არ მოხვდა. თქვენ მეკითხებით მომავალზე და მომავალს გადაწყვეტავს საზოგადოების კონფერენცია, რომელსაც ჩვენ გაწევრიანების შემდეგ აუცილებლად მოვიწევთ და იქ გადაწყდება ეს საკითხი. Rana bijebi tsavalt, rogorc tsavalt, paralelurat samushao jgupebi shekmnilia da programis
programis gama mușaiba, da sa sru su ahlodeba. Ceni principiul legal spaiba, scuizgani sarisrom, ceni rogor sagartul sa zugadeba, da uigalit mitingebit, gama marjos uirilit, mudmivi kinglaubit, da pirispirebit, mași rodi se scueta na erdrulat im opeba finansul, sa valuto, economicul, sa constituția da politicul crizișit. Da, Andrus, ceni sa zugadeba, gușin rusetma, ahalista ulebebi da izvol, samfretis, samfredro ulkși. Bolus da bolus, unda gavigot, șevignot, erti ceșmarite varse, bo psamucane, biromuze, sazugadoi, sudi destinațiile, tugnebat mokalake, sudi destinațiile, tugnebat amorčevi, sudi destinațiile, tapteba. Oenlavici, trari, sastrapot, gasak etebele, da, amas. Ironul e consensus izgare și am izgat câteva arșe izleva. Baton Grigor, mi-o hai dau timp să ce-am găt David, cu practicul ați saubarit, cu însă am avut gegmebze, ați trebuit meti informația, gândam, mi-o hai tu mimartule bara aici, nebă, ma gram. Acum unde a chit hot, cerdil zero, mă zic saubroben, e ghiuet unde ați experte, biese naționalul rimod zrauba. Arșe ghișlit, cu însă am avut politicul sacmeanoba și hels. Etcetera, tu cred bud biu adgidat, mi-e vila pareco, imaze, rogoravar, da, pe respire vule, opoziția asta, nu mă sați de unii ani. Ara, mi-e vreau mai interesat, tu ai nici nebitoare, tu unde-ți cu ai nici tanagundelebi concurenti, mă mă lar ce unde. Jerepti, tanagundelebi, tanagundelebi, tanagundelebi concurenti, ara, vis monopoli arax, politicur, arts carieraze, arts. Arts mozrau baze, arts azugadoi baze. Ho, mi-e vreau certi, sakartveloși tsuna damtar de ses, isrom, Adamiane Psașe Uzliat, civilizebuli, da megobruli urtiertoba, tomati ideologia ganshodeba. Ce e ideologia ganshodeba? Riti, amas nahav. Tu gindat, tu formati guadzliu sașoalebas, da vila parakot, ma gram vila parakot, ma mo zirace, heba, ce m-ar sus, dremde, ce m-ar sus, ce m-ar sus, heli arșe ușli, mi doro, im tauroba și sada smi umușa obdi, arapiriara resimistana, arapiriara gamiketebia, resimistana, resimistana. Gasagebe, tumca Mainz, acu am uzurut, este acitri, eti mogle gitruit. Tu cei tu cei Grigol Vasadze, Mainz surdat copil gavit politica și moi surdat. Și asta zlos huamiz nebit. Es huamiz nebi, ai smizez rizgam, tu cei naționalul muzrau bestan agar surd turdat politica. Da, surdrum damu, ki de pe bundis naționalul. Vergavi, că și cei care sunt niște huamiz nebi, razgulis. Miz nebi. Gans huabuli ideologia, hedua, naționalul. Absolut. Eșlă mesmis cu niște chestii. Chiar dacă este gânsoaibul ideologiaris, gânsoaibul ideologiaris, aris, ce ni ideologie este Israel? Certmane semtchoa, magalitat. Rogurt Sakartvelos mokalakeebi sudi destinațiile, ce ni ertmaitat camat sardavit scriptrom. Euroatlanticuri, da, europul integrația Sakartvelos este suki doresat mișnulovania. Isrom Dromovi da imisat isrom. Sakartvelo იყოს მტკიცედ დაფუძნებული დემოკრატიულ ღირებულებებზე თავისუფალ ბაზარზე და მოკლედ რომ თქვა შეიქმნა სახელმწიფო რომელიც იქნება მოქალაქისთვის და არა მოქალაქე იქნება სახელმწიფოსთვის. Არის რაღაცა არის მომენტები სუფთა იდეოლოგიური და პოლიტიკური რომელშიც ჩვენ ალბათ ვერ შევთანხმდებით, მაგრამ მე ახლა ველოდები თქვენგან რომ ხელისუფლებაზე გადავალთ, იმიტომ რომ ისეთ შტაბეშტილება მექნება თქვენი შეკითხვები და რომ თქვენ შეგიძლიათ ნაციონალები გონიათ ხელისუფლებაზე. Არა, ხელისუფლებაზეც უნდა ვისაუბროთ და იმ გეგმებზე, რომელიც თქვენ გაქვთ. Და რითაც მოდიხართ თუნდაც პოლიტიკაში. Კი ბატონო, გისმენთ. Როგორც მე გითხარით, ჩვენი საზოგადოება თუ დემოკრატია გინდა, უნდა დაიწყო შენი ორგანიზაციიდან, ამიტომ თქვენ თუ რაღაც ჩემგან ელოდებით, რომ ლიდერების პატარა ჯგუფი დაგიწყებთ იმის მოყოლას, აი როგორ აქვს ყველაფერი გათვლილი და ასე შემდეგ, ესეც არ იქნება. სამუშაო ჯგუფები შექმნილია, მაშინ უამრავი ადამიანი მუშაობს, 7-8 ადამიანი მუშაობს თვითონ სამუშაო ჯგუფში დარგობრივად. Რის შემდეგაც ჩვენ მას შემდეგ, რაც გავიაზრებთ ყველა ფორმალობას, რაც გაწევრიანებასთან იქნება დაკავშირებული და გაწევრიანება არ იქნება ფორმალური, ეს იქნება ისეთი გაწევრიანება, როგორც ეს ევროპულ პარტიებში არის, რომელიც პასუხისგებლობასთან არის დაკავშირებული. ამის შემდეგ ჩვენ ვაპირებთ ორგანიზაციის კონფერენციის მოწვევას, სადაც ძალიან ბევრ შეკითხვას, რომელიც ისევ მაღელოებს მე, როგორც იმ ექსპერტებს და პოლიტიკოსებს, რომელიც სიუჟეტში იყვნენ გადაღებული, ამას ჩვენი წევრები თვითონ გასცემენ პასუხს და ჩვენ უმრავლესობის გადაწყვეტილებებს დავემორჩილებით. იქ იქნება შეკითხვები იმაზე, მარტო წავალ ჩვენ არჩევნებზე თუ კოალიციაში რა მიმართულება ექნება,
ჩვენ პროგრამას დარგობრივად მიიღებენ თუ არა იმ პროექტს, რომელიც გამომუშავებულია და ასე შემდეგ. საინტერესოა კოალიციაში ვისთან ერთად უნდა ვიხილოთ, თუნდაც თქვენი მოძრაობა. მიუხედავთ იმისა, რომ თქვენ ახლა გითხარით, რომ ძალიან ბევრს საუბრობთ ნაციონალურ მოძრაობაზე, მაინც ჩნდება კითხვა, რომ შესაძლოა ის იყოს კოალიციაში. მე კიდევ ერთხელ პასუხობ თქვენს შეკითხვაზე, მგონი მესამეჯერ ვიმეორებ, რომ როდესაც ჩატარდება ორგანიზაციის კონფერენცია, წევრები, დელეგატები, რომელსაც აირჩევენ ორგანიზაციის წევრები, მიიღებენ გადაწყვეტილებას. სხვა რომელი პარტია? ერთუთი ახლა დავთავრებ, ჩვენ ვარს არ ვამბობთ არც ერთ ძალასთან თანამშრომლობაზე, გარდა კოლაბორაციონისტების და რუსების პირდაპირ აგენტების. მაინც რომ დავაზუსტოთ, დიახ, ცხადია, ვერ ითანამშრომლებთ იმ პოლიტიკურ ძალებთან, რომელიც თქვენს იდეოლოგიასთან მოდის წინააღმდეგობაში. თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგიასა და თქვენს იდეოლოგიას შორისაც არის სხვაობა. Რა მიმართულებით შეგიძლიათ დააზუსტოთ? Როდესაც უფრო მეტად დააკონკრეტოთ, კონკრეტულად რა იდეოლოგიის მატარებელი პოლიტიკური ძალა ვერასდროს ვერ იქნება ივერიასთან ერთად? ახლავე გიპასუხებთ მაგ შეკითხვაზე. პოლიტიკური ძალა, რომელიც თვლის, რომ საქართველოს მომავალი არ არის ნატოში და ევროკავშირში, ჩვენ ამ ძალასთან ვერ ვითანამშრომლებთ ვერანაირად. პოლიტიკური ძალა, რომელიც თვლის, რომ საქართველოს ბიუჯეტი უნდა გადაყვეს საარჩევნო ციკლს და ბიუჯეტმა უნდა იტვირთოს ის სოციალური ტვირთი, რომელიც ჩვენ ქვეყანას უბრალოდ არ შეუძლია, ჩვენ იმ ძალასთან ვერ ვითანამშრომლებთ. ის ძალა, რომელიც თვლის, რომ დღეს ბიუროკრატია არაწევს საქართველოს გადასახადის გადამხდელს მძიმე ტვირთად, ჩვენ იმ ძალასთან ვერ ვითანამშრომლებთ. იმ ძალასთან, რომელიც თვლის, რომ უნდა დასრულდეს სახელმწიფო სამსახურის პრივილეგიები და სახელმწიფო მოსამსახურე, მართლა მოსამსახურე უნდა გადაიქცეს ბატონიდან, ჩვენ იმასთან ვერ ვითანამშრომლებთ. ვერ ვითანამშრომლებთ ჩვენ იმ ადამიანთანაც, ვინც თვლის, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც მიუხედავად მას დაფინანსების წყაროსა, უნდა საქართველოში უნდა დაიხუროს. ვერ ვითანამშრომლებთ იმ ადამიანთან, ვინც თვლის, რომ ევრაზიული კავშირი საინტერესო თემა არის და ჩვენ ეს უნდა შევისწავლოთ და რატომაც არა თუ ეს საინტერესო აღმოჩნდა. ვისთან გეგმავთ თანამშრომლობას? მოდით ამაზეც ვისაუბროთ. ნახოთ, ვისთანაც გადაწყვეტს კონფერენცია, ვისთანაც გადაწყვეტენ ჩვენი დელეგატები, იმასთან ვითანამშრომლებთ, იმიტომ რომ დამიჯერეთ, საქართველოში უამრავი ჭკვიანი ადამიანია, მათი მნიშვნელოვანი ნაწილი, ან მათი ერთი ნაწილი გაწევრიანდება, ან უკვე გაწევრიანდა ივერიაში. ამიტომ წინასწარ მე არაფრის თქმა არ მინდა, როგორც გადაწყვეტავენ დელეგატები, ისე გავაკეთებ და მეორეც ერთი თქვენ მე შეკითხვას მაძლევთ, რა იქნება დაუშვათ 2016 წლის გაზაფხულზე და 2016 წლის გაზაფხულზე რა იქნება ჯერჯერობით არც ერთმა არ ვიცით. რატო გინდათ რომ ავიღოთ ვალდებულებები, რომლის აღებაც ჯერ საჭიროთ არ არის? გასაგებია უნდა დაუცადოთ უფრო მეტ კონკრეტიკას, მაგრამ ჩვენ საუბრის დასასრულს დაფინანსების წყაროსთან დაკავშირებით მინდა კითხოთ. სად არის ეს წყარო, რა ფინანსებით შესაძლოა მიარსებოს ახალმა გაერთიანებამ? ჩვენ დაფინანსების წყარო ჯერჯერობით ეს არის ჩვენი კაცრად და არ ვიცი სამწუხაროდ საბედნიეროდ, ალბათ სამწუხაროდ იმიტომ რომ ცოტა არის, საბედნიეროდ იმიტომ რომ არავისგან დამოკიდებულები არა ვართ. ეს არის მარტო ის, რაც ახლა შემოაქვთ წევრებს. გასაგებია. და ჩვენი საუბრის ბოლოს 21 მარტის აქციაში ხო არ მიიღებს თქვენ და თქვენი გუნდის წარმომადგენლები მონაწილეობას? იცით რა არის, 21 მარტის აქციაზე რო ვლაპარაკობ, ჩვენ უნდა გვახსოვდეს ერთი რაღაცა. როდესაც უმრავლესობა არ ელაპარაკება პარლამენტში წარმოდგენილ უმცირესობას არაფერი არ რჩება გარდა იმისა, რომ თავისი კონსტიტუციური უფლება გამოიყენოს სიტყვის და შეკრების თავისუფლების. ამიტომ სრულიად კანონიერი აქცია არის ეს, გამომდინარე იქიდან, რომ სახელმწიფოში მართლა ძალიან მძიმე კრიზისია ყველა მიმართულებით. რაც შეეხება მონაწილეობას, ეს ჩვენი პირადი საქმე არის და ჩვენ გადავწყვეტავთ როგორ უნდა. და ჩვენი საუბრის ბოლოს, როდესაც ოპოზიციის, საპარლამენტო ოპოზიციის მოთხოვნებზე ვსაუბრობთ, შემთხვევა გახსენდებათ თუ არა, როდესაც თქვენი მინისტრობის პერიოდში ოპოზიციამ დაგიბარათ პარლამენტში და თქვენ მიხვედით ან უარი განაცხადეთ? დიახ, რამდენჯერმე იყო ეს, ქრისტიან დემოკრატებმა დამიბარეს, მივედი, ბატონმა ტყემალაძემ დამიბარა, მივედი. კიდევ ერთხელ ვიყავი დაბარებული, როდესაც შექმნილი იყო ნდობის ჯგუფი და სამჯერ ვიყავი მიწვეული, დავესწარი და ყველაფერი პატიოსნად მოვახსენე უშიშროების საბჭოს გაფართოვებულ სხდომებს 2009 წლის ნოემბერში და ორჯერ დეკემბერში, რომელსაც თითქმის
დღევანდელი მართველი გუნდის ყველა კოალიციის შემადგენელი ნაწილის ყველა ლიდერი ესწრებოდა და ყველაფერი პატიოსნად მოვალსება. გასაგებია. დიდი მადლობა. ეს იყო გრიგოლ ვაშაძე, ივერიას წარმომადგენელი. ვერ თუ ფომეტეტავს. და ჩვენ ვაგზავნებთ.